ბორჯომში დამსვენებელთა რაოდენობა მიკლო ინფორმაციას ამის შესახებ ბორჯომის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი აუცილებს მთავარი სპეციალისტის არტურ სტეფანიანის განცხადებით წელს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკს 500 ტურისტით ნაკლები 4000 დამსვენებელი სტუმრობდა რომელთა უმრავლესობაც ისრაელიდან პოლონეთიდან რუსეთიდან და გერმანიიდან ჩამოვიდა შაშანძელ წელთან შედარებით 500 კაცით ნაკლები იყო წელს მაგრამ მაინც ველოდები ძალიან დიდ ნაკაც რადგან პოლონელებმა ბრალ ტურისტებმა თქვეს შარშან რომ 7-ჯერ 8-ჯერ მეტი ჩამოაგდაისათ ამიტომ ძალიან დიდ ნაკაც ველოდები სავარაუდოდ 2-3-ჯერ გავჩერდებით ნუ დღეს ავდივართ მე-6-ე ბილიკზე სადაც ვაპირებ ღამის გათევას და მე ისევ ჩავდავრუნდებით უკან აურჩევ სხვა მარშრუტს და გავგზავნებ გზას სავარაუდოდ